Potri Malta cu sport complex și mțchaurebi socialura da uțuali da demnili ojahebi da hmareba sithoven. Rogorci siniat schadeben șenoba avariulia da i cxhaureba gausat zlis pirobebși uțept. Mat potis merias alternativuli partis mothovnit mimartes. Și usrule blobi șem tchovașiki permanentul acțieps anunseben. Rogorci demnili da socialura da uțuali ojahebi ați schadeben meriam mat. Საცხოვრებელი ფართი ქირით, 6 თვის ვადით შესთავაზა, რაც ოჯახებისთვის არა ხელსაყრელია. Ჩვენი ერთადერთი პრობლემა არის საცხოვრებელი ფართი. Აი ახლა 7 მაისამდე ვიყავით მერიაში, ხო და შეკვირდნენ, რომ 7 მაისამდეო გავარკვევდო თქვენ საცხოვრებელ ადგილს და ფართს. Მანამდე შემოგვთავაზეს, რომ ვიყავით შემოგვთავაზეს 6 თვითო ქირითო გადაგიყვანთო და არანაირად არ გვაწყობს ჩვენ ქირა. Ქირით რო გადავიდეთ 6 თვის მერე რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? Ყველა სოციალურ დაუცველები ვართ და ქირის ფული კი არა, პურის ფული არ გვაქვს ისე მდგომარეობაში ვართ. Ყველა მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არ არის იმდენი დასაქმება და იმდენი ხელფასიანი სამსახურები, რომ ნორმალურად ვარჩინოთ ჩვენ ოჯახები. ნახევარი საქართველო წავიდა, დაიცალა საქართველო ქართველებისგან და აი ჩემზე უკეთესად იცის საქართველოს მართველობა ყველაფერი ეს და ჩვენი ერთადერთი მოთხოვნილება რომ მოგცნენ საცხოვრებელი ფართი. Თუ ფოჩი არაფერი არ შენდება და ფოთელებისთვის და სოციალურ დაუცველი ხალხისთვის არ არის არანაირი პერსპექტივა, ერთადერთს ვითხოვთ. 19 ოჯახისთვის ჩვენს მერიას და ჩვენ ქალაქს არ გაუჭირდება, ჩვენ ქალაქს არ გაუჭირდება ამ 19 ოჯახს, რომ კომპენსაცია მოგცვენ და ჩვენ ვიპოვით. Აუცილებელი არა ჩვენ ქალაქში ცენტრებში რომ მოვთავსდეთ ყველა მოგცვენ 10000 დოლარი, ჩვენ იმ წუთასვე დავტოვებთ შენობებს ყველაფერს და წავალთ აქედან. Თავიდან აცილება არ არის საჭირო, შვიდ რიცხვში არ ვიცი რას გვეტყვიან, მერე სასამართლო რას გადაწყვიტავს და ჩვენ მაინც მოგვიწევს ამის დაცლა, მაგრამ სად უნდა წავიდეთ? Ჩვენ ყველა უსახლკაროები ვართ აქ დარჩენილები. ვისაც რამე ქონდა, წავიდნენ და თავს უშველეს, მაგრამ ჩვენ გადავიდა 4 ოჯახი ქირით. Კი ბატონო, იმად გადაუხადეს ქირა, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვართ დარჩენილები. Unde ჩვენს გვეუბნებიან ქირით გადასვლას, მაგრამ ვერ გადავალთ ქირით, იმიტომ რომ 6 თვის მერე პასუხს ვერ გვაძლევენ. Რას იზამენ და რას გვიპირებენ? Როგორ პასუხს მოგცემენ? 6 თვის მერე ჩვენ რომ დამთავრდება ამ ქირის გადახდა, მერე საწავიდეთ. Მე არა მაქვს იმის საშუალება, რომ 300 ლარები გადავიხადო და 400 ლარები გადავიხადო ქირა. Არ მაქვს, არ მუშაობ და არა მაქვს. Მყავს სახლში მოხუცი დედა, 85 წლის, თვალში ვერ იხედება და ყურში არ ესმის. Ვერ დავტოვებ იმას კიდე. Ამ გაუსაზრებს მდგომარეობაში რო ვართ, ესეც საკმარისია და ჩვენთან როცა არჩევნებია, მაშინ კიდე უჭირს ჩვენს იმას, რა ქვია, ამომრჩეველებს მოსვლა და მოვბრძანდნენ და ნახონ. ცეცხლი წაგვეკიდა ეხლა ამასინა და ხიხედავთ რას გავს შესასვლელი. Ar măsulat, ara, rato, hisni, ara, vart, ce-mi potelebi, ara, vart, ce-mi meriți, mă, calakebi, ara, vart, ce-mi? Vart, mă, calakebi, da, amitom, did, madlobaz, mă, vaxeneb, tu, mă, zandebi, anda, mă, credavem, da, normalul pasul, scap, cement. აღნიშნული საკითხის გარკვევის მიზნით ჩვენ ფოდის მერიას მიმართეთ, როგორც მათ განაცხადეს, პრობლემა კარგადაა ცნობილი და შენობის ავარიული მდგომარეობის გამო უსაფრთხოების მიზნით მათი დროებით ქირით დაკმაყოფილება იგეგმება, რის შემდეგაც ალტერნატიული ფართის მოძიება მოხდება. აღსანიშნავია, რომ ამ დროისთვის სპორტ კომპლექსში 19 ოჯახი გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს.